Так, стоп, так, რომელი საათია? ოღო, უკვე так, დილისათი საათია, так, ეს ნიშნავს, так, კომპიუტერით გამორთოთ. ავიღოთ ჩვენი თოხი, ავიღოთ ჩვენი კარტოფილი და ავიღოთ ჩვენი ჭარხლის და ხორბლის თესლები და წავიდეთ ჩვენს ფერმების სამუშაოზე. მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან ვარ საბა და არხ 263 და დღეს როგორც ჩვენ უკვე ტრადიციულად მივიდივართ ჩვენს ფერმების სამუშაოზე და შენ გამარჯობა და რას გახარ ჩემს სახლთან? ხომ არაფერი ხომ არ გინდოდა? ო, საბა, ძალიან კარგი რომ გამოხვედი, მოკლედ მე შენ გელოდებოდი. ძალიან გთხოვ, არ მიხვიდე ჩვენს ჭასთან ახლოს, გადაკეტილია. და იომაიო, ისევ გადაკეტეთ ეს ჭაობი, ეს ჭა, так, ოკეი, კაი. რა მოხდა ახლა? ისევ რაღაც ცხოვრობს იმ ჭაში თუ რა მოვიდა რა? ან თუ წყალი იქ დამთავრდა უბრალოდ, რა მოვიდა თუ შეიძლება ამიხსენი? მოკლედ დღეს მე და შენ წინ დავინახეთ, რომ ჭაში ძალიან ცოტა წყალია იყო. შენ ხო იცი რომ ჭაში იყო მაქსიმალურად წყალი, გატანილი იყო წყლით, მაგრამ დღეს ჩვენ დახვდა მხოლოდ ამ წყლის ცოტა ძალიან პატარა წვეთი. მოკლედ, ჩვენ არც კი ვიცით როგორ, მაგრამ იქ ჭაში გაჩნდა შუქი. უბრალოდ შუქი, თითქოს იქ სანთელია, მაგრამ ჩვენ გავუსვით როგორ შეიძლება მაგ ჭაში იყოს რაღაც სანთელი. მოკლედ, ჩვენ გადავკეტეთ ახლა ჭა და ჯერჯერობით არ ვიცით რა არის განლაგებული მასში. ჩვენ გვინდა გამოვიძახოთ პოლიცია, მაგრამ რა უთხრათ არც კი ვიცი. ჯერჯერობით არც კი გვაქვს რაღაცეები, რომ გამოვიძახოთ პოლიცია. სერიოზულად, ნუ კაი, რა შუქი? ო ღმერთო ჩემო მეგობრებო. ნუ აი ეს ჟიტენიკები აი სერიოზულად რას მხოლოდ არ გამოიგონებენ და მერე სულ აღმოჩნდება, რომ რაღაცა უბრალოდ შეშალათ. ოკეი, მეგობრებო, ნუ კაი, გადაკეტოთ, მაგრამ აი სერიოზულად ახლა აი რა შეიძლება მოხდეს მაგ ჭაში ისეთი, რომ არ ვიცი. ასე გადაკეტონ იქ რაღაცა. ისე მეგობრებო, მოდით აბა ვნახოთ, აბა როგორ გადაკეტეს ეს ჭა და ჟიტენიკო შეიძლება ჩემს მაგალ და ჟიტენიკო ნუ აკეთებ ჩემს მაგალ ჩემს სამუშაოს ძალიან გთხოვ. შემდეგ გამოხვალ ასე ვთქვათ. მოდით მეგობრებო ვნახოთ აბა როგორ გადაკეტეს და გაგიჟება შეხეთ მეგობრებო როგორ გადაკეტეს. საბა, ანუ წადი აქედან, ახლოს არ მიოხლავდე ამ ჭას, შეიძლება იყოს ძალიან სახიფათო. და კაი ჟიტენიკო, აი უბრალოდ აი სერიოზულად თქვენ მართლა გჯერათ, აი უბრალოდ მინდა ვნახო აბა რა შუქი საერთოდ ერთ წუთს, ერთ წუთს, ერთ წუთს. მეგობრებო აქ გასვლა შეიძლება და რაღაც მეგობრებო ვხედავ. ანუ წადი მაქედან. იომაიო, რას მაშინებ ასე? მეგობრებო, კინაღამ გადავარდი მან და ფუ, კაი, კაი, მივდივარ, ნუ იმას, ნუ ფსიქობ ასე ვთქვათ. ფუ, მეგობრებო, როგორ შემაშალა, როგორ დაიყვირა, ვერც კი წარმოიდგენთ. მაგრამ მეგობრებო, აი რისთვის? მაგრამ მეგობრებო, მანდ რაღაც შუქი მართლა დავინახე. ან ახლა ეს ჟიტენიკები უბრალოდ მტროლავენ სპეციალურად, ან მართლა რაღაცა არის მანდ განლაგებული. так, სტოპ, მეგობრებო, ერთი იდეა გამომიჩნდა. მოკლედ, ერთი იდეა ახლა მაქვს, მაგრამ შეიძლება ეს იყოს ძალიან სახიფათო იდეა. ახლა მოკლედ მე ვაპირებ, იცით რას გავაკეთებ? დაველოდები ღამეს, სადღაც ღამის 12-ზე გავალ. იმედია ღამის 12-ზე არ იქნება ეს მცველი, რომელიც იცავს ამ ჭას. გავალ მაგ ჭასთან და გავიგებ რა არის განლაგებული მაგ ჭას ქვის შიგნით. იმიტომ მეგობრებო, მგონი მართლა რაღაცა დავინახე მაგ ჭის შიგნით, რაღაც შუქი. მაგრამ ამ შეტენიკებს ძალიან ეშინიათ და მეც მეგობრებო სიმართლე გითხრათ უკვე რაღაც ვნერვიულობ, იმიტომ მართლა დავინახე მანდ რაღაც შუქი. მაგრამ მაინც ინტერესი მეგობრებო მაინც თავისას იღებს და მაინც ძალიან მაინტერესებს თუ რა შეიძლება იყოს მაგ ჭაში განლაგებული. არა და მეგობრებო, ეგ ჭა ჩვენ ავაშენეთ მხოლოდ სადღაც ერთი კვირის წინ და უკვე მეგობრებო რაღაცეები ხდება მაგ ჭაში. ო ღმერთო ჩემო, როგორ შეიძლება მეგობრებო ყველა თავგადასავალი ახლავდეს ასე ვთქვათ ჩემს სოფელს. так, ოკეი. თითქოს უკვე დავამთავრე ჩემი სამუშაო. так, აქ კარტოფილი მოდით მეგობრებო ჩავსვათ. так, ცოტა კარტოფილი აქ გადავარდეთ და აქ მეგობრებო მოდით უკვე ჩავსვათ უკვე ხორბლის თესლები. так, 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 так. თუ ჭარხალი მეგობრებო. მოდით მეგობრებო უფრო კარგია ჭარხალი, ჭარხალი გაიზარდოს უფრო კარგია. так, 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 так. всё მეგობრებო, მოკლედ ახლა так, რომელი საათია ჯანდაბა ამ წვიმის გამო არც კი ჩანს.. კაი მეგობრებო, მოდით ახლა წავიდეთ ახლა სახლში და პარალელურად იომაიო მეგობრებო, ეს ჯიძელნიკი ისევ აქ დგას, რა უნდა ჩემ გადაგმადით მეგობრებო. კარგი არ მიაგზოთ ახლა ყურადღება, უბრალოდ წავიდეთ ახლა სახლში და გცნობ რომელი საათია. მეგობრებო, უკვე შუა დღეა პრინციპში, შუა დღე. მოკლედ მეგობრებო, მე ახლა რაღაცებს მოვამზადებ, რომ წავიდე იმ ჭასთან და ცოტა ხანში ჩაგათვევით თქვენ. მოკლედ მეგობრებო, მე უკვე დაღამდე და მოკლედ მე უკვე მოვემზადე. შეხედეთ, მე ვიღებ ჩემთან ერთად რკინის კირას. ვინ იცის რა არის განლაგებული მანდ, იმიტომ მართლა რაღაც სინათლე იყო, ხმალი, თუ რამეა თუ ვიღაცა არისო, მე ეგრევე ჩავარტყა და მეგობრებო მიწა, ნუ პრინციპში იმისათვის რომ იქ ასე ვთქვათ პატარა კიბე რო გავიკეთო, იმიტომ ჭა მაინც ძალიან ღრმა არის. და კიდე რაღაცა მინდა ვნახო და იას მეგობრებო, ეს ჟიწელნიკი წავიდა, უბრალოდ ეს ჟიწელნიკი მთელი შუა დღე იდგა საღამომდე წარმოიდგინეთ, თითქოს სპეციალურად რომ არ გამოვსულიყავი დაქს. და ახლა მეგობრებო უნდა ვნახოთ თუ ის მცველი დგას იქეთ. და აქ ვთქვათ მეგობრებო, ჩუმად, ჩუმად. იამე მეგობრებო, ვთქვათ, მეგობრებო დგას, რისთვის დგას? მეგობრებო ვერც კი ვხვდები და კაი მეგობრებო, იომე ვთქვათ, ვთქვათ მეგობრებო, მოედით, მოედით, დაქს, სანამ მეგობრებო არ დაგვინახა. დაქ, დაქ, მოედით მეგობრებო, აქ შეიძლება რომ ნეტავი შეიძლება მეგობრებო, იომაიო მეგობრებო, შეხედეთ მართლა რაღაც სინათლეა დაქს, ოკეი. გავაკეთოთ პირველი ბლოკი ასე. ოპა! დაქ მეგობრებო, პრინციპში უკვე ვეღარც კი დამინახავენ. ასე. შემდეგ ასე, ნუ კაი, პრინციპში ასე იყოს. დაქს და ბოლოს მოდით მეგობრებო, ახლა უბრალოდ გადავხტეთ და ფუ, მეგობრებო, კინაღამ ფეხები მომიმტრია სიმართლე გითხრათ. დაქს და მე ბლოკები მაქვს რო გაგიჟება. სტოპ, ეს რა არის? სისხლი. ნატურა მეგობრებო! თხევთ მეგობრებო, წყნარად. ნატურა მეგობრებო! თითქოს ახლა დანთობი, დაქ სტოპ. რა ხდება აქ? დაქ. თხევთ. თხევთ მოდით მეგობრებო. დაქ და რა? გაგიჟება! სტოპ! ე! დაქ რა? თავი დინამიტი, სტოპ, რა? რა? თხევთ მეგობრებო, უფრო ჩუმად მოდით მეგობრებო. რა? სტოპ! რა ჯანდაბა? დინამიტი, თავები, სისხლი! ყუთი კიდე. რაღაც წერილი! არც კი ვიცი მეგობრებო, ახლა დავუძახო იმ ცოლს თუ არა. რატომ? так, სტოპ. რატო არ გამოიძახეს პოლიციელები? სტოპ. რა წერია? მე უკვე დიდი ხანია ვკლავ ჟიწელნიკებს და მოთამაშეებს. უკვე 3 წელია, რაც ამ ადგილის ქვეშ ვინახავ ამ საიდუმლოს. დღეს ამ ადგილას აშენეს ჭა. მე მომიწევს სხვა ადგილას წასვლა, მაგრამ დავუტოვებ ამ სოფელს საჩუქარს. ზუსტად 22 მარტს ეს დინამიტი. სტოპ, ეს დინამიტი აფეთქდება. ამ ჭას და ახლო სახლებს ააფეთქებს. მე კი გადავსახლდები სოფელში ნომერ 38. რა? სტოპ! მეგობრებო, სოფელი ნომერ 38 არის, იცით სად? სოფელი ნომერ 38 აქედან არის დაშორებული ერთი 200-300 კილომეტრით. გაგიჟება. რა მეგობრებო, რა გავიგე? არა მეგობრებო, სტოპ. აქ დარჩენა არც კი ერთი წამითაც არ მინდა. დროზე მეგობრებო, დროზე ავაშენოთ ახლა, დროზე გამოვიდეთ აქედან, გამოვიდეთ დროზე. ჯანდაბა ამისი. სტოპ, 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 სტოპ. მოიცით მეგობრებო, ასე. და დროზე მეგობრებო, რაღაც ძალიან მეშინია, შესაძლებელია ეს მკვლელი ისევ აქ იყოს დაკ, დაკ, დაკ და დაკ, მცველო, მცველო, ჟიწენკო, ჟიწენკო, დიდ ბოდიშს გიხდი, მე მაინც ვიყავი, კი, სიმართლე გითხრა, მაინც ვიყავი წასული იმ ჭას ქვეშ, მოკლედ ვიყავი წასული, იქ მოკლედ დინამიტი ზუსტად 22 მარტს ააფეთქებსო. იქ მოკლედ ნახო წერილი, აი თუ შეიძლება აი ნახე, აი ნახე ეს წერილი, ავიღე ეგ წერილი მაქედან. თუ შეიძლება გამოიძახე პოლიციას, შენ თვითონ ნახე იქ ყველაფერი, გამოიძახე პოლიცია და ძალიან გთხოვ აქედან წადი. სტოპ, რა საბა, მე ხო გიტყაი რომ არ წახვიდე. კაი, კაი, სტოპ, მოდი ახლა დავწყნარდეთ. საბა, შენ ახლა დროზე წადი შენ სახლში, ჩაკეტე კარები, მე ახლა დროზე გამოვიძახებ პოლიციას. კაი, ჟიწენკო, დიდი მადლობა და დიდი ბოდიში რომ არ მოგისმინე. მაგრამ მეგობრებო, რაღა ბოდიში, თუ არ ჩავსულიყავი, მეგობრებო, თუ არ ჩავიდოდი,. ეს სოფელი შეიძლება საერთოდ ააფეთქებდა ის მკვლელი. მეგობრებო, რა გავიგეთ დღეს? Так стоп, მეგობრებო, იცით რა, უფრო კარგია მეც так стоп, აი მეგობრებო ტელეფონი. უფრო კარგია მეგობრებო მეც გამოვიძახებ ახალ პოლიციას. თქვენ კი მეგობრებო მადლობა დიდი მისვით ყურა ამ ვიდეოს ბოლომდე. თუ მოგესწროთ დალაიქეთ, მე კი ახლა მეგობრებო წავედი. ნახვამდის.